ხსნი ჩემი დის ჩანთებს. ოღონდ აზრზე არ ვარ შიგნით რა დევს და რა გამოწერა და იმედია ამ ვიდეოს მერე ცოცხალი დავრჩები და ფიქრები მეგობრებო. ვნახოთ ეხლა რა გამოწერა და როგორ მოგვეწონება. ანა მაპატიე თუ ამ ვიდეოს ნახულობ. ეს ჩანთები გამოიწერა მეგობრებო იტალიიდან. ეს აშკარად პაწიუა ჩანთა და უკვე მომწონს. აუ რა ეს ზაფხულს ძალიან მოუხდება. ეს ეხლა ისე რო ავაძრო, რომ ვერ მიხვდეს, რო გავხსენი. გამეხა. გთხოვთ. ძალიან საყვარლობაა. ძალიან მომეწონა. შემდეგი გავხსნათ. შემდეგი უფრო დიდი ჩანს და ძალიან მაინტერესებს. ეს მძიმეც არის სხვათა შორის. ეს შავია. რაღაც ოქროსფერი დეტალებით. ძალიან საყვარლობაა. მეც ჯერ მე დავინახო კარგად. ეს ძალიან მომეწონა. ეს უფრო მომეწონა სხვათა შორის. კლასიკური. ძალიან საყვარლობაა. თან ორი ყური აქვს ესე დიდად. ძალიან კაია. ძალიან მოწონს. რა ხო არ მაჩუქებდი? ოქროსფერი დეტალები ძალიან უხდება შავს მეგობრებო. შიგნით ნახეთ როგორია. სამი სათავსო აქვს. ერთი აქ, მეორე აქ და აქ რაღაცები უტენია ეხლა. ოპა, ნაგავი. მოკლედ ეს ჩანთა უფრო მომეწონა ვიდრე წინა, მაგრამ წინაც ძალიან საყვარლობა იყო, ეს უფრო გამოსასვლელი და კლასიკურია და ის უფრო ალბათ ყოველდღიურად თუ იხმარ. ეს პუწი სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობა რომ მიყურეთ და დარჩით ვიდეოს ბოლომდე. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, ასევე დამიტოვეთ კომენტარი თუ გაინტერესებთ რა გადაიხადათ ჩემმა და მამ ჩანთებში და რა დაუჯდათ ჩამოტანიანად და გაკოცეთ ყველას.